ეროვნულ ნაკრებს დორტმუნდში გულშემატკივრობდა პრემიერ-მინისტრი, მოედანზე იმყოფებოდა კახა კალაძე, ასევე იმყოფებოდნენ საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. ირაკლი კობახიძე ფეხბურთელებს ღირსეული თამაშისა და ევროპის ჩემპიონატზე პირველი გოლისთვის მადლობას უხდის. მადლობა ჩვენს გმირ ბიჭებს ასეთი თავდადებისთვის, წერენ სოციალურ ქსელში მართველი გუნდის ლიდერები. Madloba biçeps ghirseuli tamashistvis, madloba Evropis chempionatze pirveli golistvis. Dges pirvel kulamde mkholod igbali dakvakelda. Qolaperi tsina. Madloba chvens gmir biçeps aseti tavdadebistvis, brzola bolomde qolaperi tsinaris da ar dagvaviçqes rom dges aseve istoriuli dgea. Sakartvelom istoriashi pirvelad itamasha da pirveli golits gaitana Evropis chempionatze. ჩვენ ვნახეთ ჩვენი ბიჭების ღირსეული თამაში საქართველოს ნაკრების სახელით ევროპის ჩემპიონატზე. ვნახეთ მათი ბოლომდე ბრძოლის ჟინი და შემართება. მადლობა გიორგი მიქაუტაძეს ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს სახელით გატანილი პირველი გოლისთვის. მადლობა ნაკრების თითოეულ წევრს დღევანდელი დღისთვის. წინ მნიშვნელოვანი მატჩები გველოდება, სადაც ეროვნული ნაკრები კიდევ უფრო მეტი შემართებით, მეტი მონდომებით წარსდგება. წარმატებები ეროვნულ ნაკრებს და ჩვენს ქვეყანას. გილოცავთ ევროპის ჩემპიონატზე პირველ გოლს. მადლობა ჩვენს ბიჭებს თავდადებისთვის. დღეს ისტორიული თამაშის მომსწრენი გავხდით. წინ ბევრი წარმატება გველოდება. მოიგო თურქეთმა, თუმცა ყველა ქართველი ფეხბურთელების თამაშზე წერს. საქართველო მარცხიგანიცა და თუმცა თავი გმირულად წარმოაჩინა დებიუტანტებს თავის მაღლა აწევა. მართებთ მათ ახლა უკვე ნამდვილად იციან, რომ მათი ადგილი ამ სცენაზეა, ნათქვამია უეფას გვერდზე გამოქვეყნებულ სტატიაში. ვილი სანიოლის გუნდმა დაამტკიცა, რომ მისი ადგილი სწორედ ამ დონის ჩემპიონატზეა, წერს გამოცემა ევროსპორტი და აღნიშნავს, რომ ქართველების დებიუტი ყველას დიდხანს ემახსოვრება. მარცხის მიუხედავად მათ მრავალრიცხოვანი დამაიმედებელი მომენტი შექმნეს. საქართველოს მწვრთნელის თქმით, ნაკრები გააკეთებდა ყველაფერს პირველ დიდ შეჯიბრზე, რაც ზუსტად ასე მოხდა თამაშის პირველივე წურთიდან დორტმუნდის ქულების გარეშე დატოვების მიუხედავად. მომავალ თამაშებზე ბევრი პოზიტივი ელით წერს BBC. საქართველოს ნაკრების სადებიუტო თამაშ ევრო 2024-ზე დადებითად აფასებენ წამყვანი გამოცემები. ნიუ-იორკ ტაიმსი წერს, რომ თურქეთისა და საქართველოს მატჩმა ევრო 2024 ახალ დონეზე აიყვანა. მოედანზე აბსოლუტური აჟიოტაჟი იყო. ეს ის გრძნობებია, რომელიც მხოლოდ ფეხბურთს შეუძლია გამოიწვიოს. ეს არის სპორტი, წერს გარდიანი. გამარჯვების იმედი გვაერთიანებს. ტელეკომპანია იმედის ეზოში ეროვნულ ნაკრებს, იმედის თანამშრომლები ერთად გულშემატკივრობდით. გათამაშდა ერთი საგზური პორტუგალიასთან თამაშზე დასასრება და ის ქრონიკის ჟურნალისტმა რატი მეტრეველმა მოიგო. ქართველ ფეხბურთელებს მომავალ თამაშებზე წარმატებას უსურვებთ. თამაშმა გვაჩვენა, რომ ბრძოლა შეგვიძლია. ბრძოლა შეგვიძლია, წინ ჩეხეთი არის, შემდეგ პორტუგალია. მე ვერ ვხედავ ტრაგედიას ამ მარცხში. იმედია, რომ ბიჭები გაანალიზებენ თავის შეცდომებს და ჩეხეთთან უკვე გავალცრული საბრძოლო შემადგენლობით და მზადყოფაში ვიქნებით. მე არ ვარ უკმაყოფილო ბიჭების თამაშით, იმიტომ რომ ფეხბურთს გამოცდილებაც სჭირდება. ჩვენ პირველად ვართ, დებიუტანტები ვართ ამ ტურნირზე და ფეხბურთს იღბალიც სჭირდება. მოვა, მოგებოთ მოვა. წარმატებაც მოვა, ჯგუფიდან გასვლაც მოვა, ყველაფერს თავისი დრო აქვს. თავარია, რომ ჩვენ არ დავნებდეთ და წინ ვიყო. წინ გავიხედოთ სულ. ბიჭებმა მართლა ძალიან კარგად ითამაშეს, ძალიან მოლოდის გადააჭარბეს. ძალიან მონდომებულები იყვნენ ბოლო გოლზე, საერთოდ არაფერს აღარ ვამბობ. მოკლედ არ გაგვიმართლა და დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ თამაშებში იღბალი ჩვენ მხარეს იქნება და უფრო მეტი მონდომება იქნება. ძალიან კარგად ვითამაშეთ. უბრალოდ რაღაცებში არ გაგვიმართლა და ძალიან გულდასაწყვეტი იყო ბოლო გოლი ჩემთვის, მაგრამ არა უშავს, იმედიანად ვარ და მჯერა, რომ შემდეგ თამაშებს ძალიან კარგად ვითამაშებთ და გავიმარჯვებთ, რაც თავარია. ბევრი ემოცია ტრიალებდა ტელეკომპანია იმედში. ყველა ერთად შევიკრიბეთ და გულშემატკივრობდით ჩვენს ნაკრებს. რა თქმა უნდა, მოლოდინი გქონდა მეტის, მაგრამ არა უშავს. ყველაფერი არის წინ და დარწმუნებული ვარ, რომ მივაღწევთ წარმატებებს. მორიგი იღვლიანი აღმოჩნდი მე, რომელმაც მოიგო საგზური და ამჯერად მეც შეუერთდები იმ კომაგების რიცხვს, რომლებიც უშუალოდ სტადიონიდან უგულშემატკივრებენ ჩვენს ბიჭებს და ნაკრებს წარმატებას უსურვებ.
Շինական საქმეთა სამინისტრომ ნარკო დანაშაულისთვის 27 ადამიანი დააკავა, მათ შორის 15 ნარკო რეალიზატორია. დაკავებულებს შორის არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. სამართალდამცველების მიერ მიმტკიცება სხვადასხვა სახის დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებებია ამოღებული. ბრალდებულებისგან პოლიციამ ასევე ნივთმტკიცებად სავარაუდოდ ნარკოტიკების რეალიზაციის შედეგად მიღებული დიდი ოდენობით ფული და ელექტროსასწორები ამოიღო. Полициям наркотиკების უკანონო გასაღების ბრალდებით დაკავებული პირებისგან მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელა ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერა. დანაშაულები 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Საბაჟო გამშვე პუნქტზე 13 კილოგრამი მარიხუანა აღმოაჩინეს მოქალაქეს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება მარიხუანა მალულად ავტომობილის საბარგულში თხევადი გაზის ავზში წინასწარ მოწყობილ სამალავში ჰქონდა აგზალული ნარკოტიკული საშუალება დაბრელსი მდგომარეობაში 11 პოლიეთინელის შეფუთვაში იყო მოთავსებული. Საბაჟო გამშვე პუნქტი სადახოს ავტომობილოს მებაჟე ოფიცრების მიერ ეჭვის საფუძველზე შეჩერებული მსუბუქი ავტომანქანის დეტალური დათვალიერების შედეგად აღმოჩენილი იქნა 13 კილოგრამზე მეტი ოდენობის ნარკოტიკული ნივთიერება მარიხუანა, რომელიც მოთავსებული ჰქონდა სპეციალურად მოწყობილ სამალავში. საბაჟო ზედამხედველობის ფარგლებში აგზავნული ნარკოტიკული ნივთიერების შემოტანამ კაცს კონტროლს ექვემდებარება. Კოლხეთის ეროვნულ პარკში ევროპასთან ინტეგრაციისა და გარემოს დაცვის კომიტეტების ერთობლივი სხდომა გაიმართა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შესახებ. შეთანხმების 10 წლისთავთან დაკავშირებით კომიტეტები ვალდებულებების შესრულების შედეგების შესახებ ანგარიშებს ისმენენ. გარემოს დაცვის მიმართულებით 27-დან 21 რეგულაციასთან საქართველოს კანონმდებლობა სრულად არის დაახლოებული. ეს ეხება როგორც ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებას, ასევე დაცული ტერიტორიების გაფართოებას, რომლის ფართობი 13%-ამდე გაიზარდა. შთამბეჭდავია ეს პროგრესი, რაც გარემოს დაცვის მიმართულებით არის მიღწეული, ის ვალდებულებები, რაც საქართველომ შეასრულა ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული, არის ნამდვილად აჩვენებს საქართველოს პროგრესს ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით და რა თქმა უნდა პირველ რიგში იმას, რომ იმ ფასეულობებს და იმ ინტერესებს, რაც არის ევროკავშირში გარემოს დაცვასთან დაკავშირებით, კლიმატთან დაკავშირებით, სრულად იზიარებს საქართველო. გარემოს დაცვა უკვე ჩვენი ხელისუფლებისთვის განიხილა ლება არა როგორც მხოლოდ დაცვის ობიექტი, არამედ როგორც ასე ვთქვათ მოსახლეობისა განვითარების, ჯანსაღი ცხოვრების, ეკონომიკის განვითარების ახალი მიმართულება იქ, სადაც გარემო დაცულია და შექმნილია განვითარებისთვის ნორმალური პირობები. გარემოს დაცვის კუთხით 27 რეგულაციიდან, რომლის მიღებაც გვევალებოდა და რომელთან დაახლოებაც, დღეს უკვე 21 რეგულაციასთან ჩვენი მოქმედი კანონმდებლობაც სრულად არის დაახლოებული. ეს კანონმდებლობა ეხება როგორც ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების მიმართულებით გადადგმულ იმ მნიშვნელოვან ნაბიჯებს, რაც საქართველომ გასწია ბოლო წლებში, ასევე დაცული ტერიტორიების გაფართოებას, რაც ბუნების დაცვას უზრუნველყოფს. ქრონიკა დასრულებულია, პირდაპირ ეთერში 14 საათზე დაუბრუნდებით დროებით.